ერთ დილას სისხლისფერი ფარდების ოთახში შემოვიდა სახენი ღბიანი უცნობი რომელსაც ხელებზე რუსმის კვალი ეტყობოდა მან წამიყვანა თავის სამყაროში სადაც იყო ბევრი გამოცანა და სადაც ცხოვრობდა სიმღერათა შთაგონება Ik iqo musika Rogorc tzma poezis Ik iqo musika Rogorc tzma poezis Uceb ucnobi Gada ikca perad prinvelad Is caši se kakra რომ მისი ნამდვილი სახე არც დამინახავს მეხსიერებას იგი შემორჩა როგორც ნახევრად ნათქვამი საიდუმლო მე დავჩი მის სამყაროში დღესაც იქ ვარ ოღონდ გონებით გულით და ახლა ვხვდები რომ იგი იყო ჯვარცმული ლექსი რომ იგი იყო ჯვარცმული ლექსი რომელმაც გამიხსნა სამყარო პოეზიის რათა შემძლებოდა რაიმ როკის მეფურად შექმნა ჩემს როკ ჯგუფთან ერთად მე ვიხილე იდუმალი სამყარო სამყარო ჯვარცმული ლექსის